ნარკოდანაშაულთან ბრძოლის ფარგლებში კიდევ ერთი საქმე გაიხსნა. დაკავებული სახლიდან დიდი რაოდენობით მეთადონია ამოღებული, თუმცა ის დანაშაულს არ აღიარებს. კივი კუჭავას სიუჟეტი. გამოძიებით დადგინდა, რომ დავით თვაურმა ნარკოტიკული საშუალება მეთადონის სარეალიზაციოდ შეიძინა და საკუთარ საცხოვრებელ სახლში ინახავდა. სამართალდამცველებმა თბილისში ნარკოდანაშაულის ფაქტი გახსნეს. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობისთვის დავით თვაური დააკავეს. მე პასუხს ვერაფერში ვერ გავცეთ, დაწესავი ვარ. ნამსახლიდან წაიყვანე ეს? არა, ქუჩიდან მეგონა. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ბრალდებულის საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება მეთადონი ამოიღეს. თბილისში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობის ბრალდებით ერთი პირი დავაკავეთ. ბრალდებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკის შედეგად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება მეთადონი ნივთკიცებად ამოვიღეთ. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ასევე ამოღებულია ნარკოტიკების დაფასოებისთვის საჭირო მასალები. მძიმე დანაშაულისთვის დაკავებულს სასამართლო მახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეუფარდა. ის წარდგენილ ბრალს არ აღიარებს და გამოძიებასთან არ თანამშრომლობს. შემდაცვის ხუბს ედავებიან ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვასა და რეალიზაციის ხელშეწყობას აღნიშნულ ბრალდებებში ჩემი დაცვის ხუბი თავს არ მიიჩნევს დამნაშავედ ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე გამოძიებასთან თანამშრომლობისგან თავს იკავებს ჩემი დაცვის ხუბი. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 20 წლამდე ან უადო პატიმრობა ემუქრება.